თელავის მუნიციპალიტეტის გამგებელი თანამდებობა სტოვებს ურაპყურაშვილ ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოს შესაბამისი განცხადებით დღეს მიმართა. გამგებლის მოთხოვნა საკრებულომ დღესვე გამართულ სხდომაზე დააკმაყოფილა. ურაშვილის გადადგომის ფაქტთან დაკავშირებით კომენტარი გამგეობის პრესსამსახურის ხელმძღვანელმა თეკლა იანვარაშვილმა გააკეთა. მისი განმარტებით გამგებელი მუშაობას ერთ-ერთ სამინისტროში განაგრძობს. ურაპყურაშვილი თელავის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოვალეობას 7 თვის განმავლობაში ასრულებდა. Telavis municipalitetis gamgebis movalobis shemsrulobeba batona Zurab Qurashvilma sakutari gantsxat mimarta sakrebulos sva samsakhovshi gadasvlastan dakavshirebit savaravdot iki mushaobas gaagzerebs ert-ert saministroshi tu ravno saministroshi gaagzerebs mushaobas jerjerobit utsnebi amas gavegebt rota gabalobashi raton miqvas gadatsvleba batona Zurab Qurashvilma tsnobet jerjerobit utsnebi albot pirad interesebs.